ეს სოფელ თორტიზის მთავარი გზა. ამ ბინაში კი ის ადამიანი ცხოვრობდა, რომელიც 90-იან წლებში აფხაზეთის ომის გმირად იქცა. სოფლის საერთო გადაწყვეტილებით სულ მალე ამ ქუჩას მისი სახელი მიენიჭება. სახლებთან კი გაჩნდება აბრები ზაზა სირბილაძის სახელწოდებით. ზაზა სირბილაძე იყო ჩვენი სოფლის კარგი გაზრდილიშვილი, კულტურული, ნიჭიერი, ერთგულობაც ბოლოს გამოაჩინა, რომ წავიდა სამშობლოს გულისთვის. ერთადერთი ბიჭი ყავდა სახლში, მაგრამ მაინც წავიდა და თავისი იქაც იქიდანაც მოდიოდა იმისი სახელი, რომ კარგი ბიჭი იყო, მამაცი იყო, გამბედავი იყო და მომავალი თაობა გაიგებს, რომ რატო დაერქვა. იმას მერე ჩემნაირები ცოტა უფროსები აუხსნიან. ბავშვის სახელი დაუვიწყარი იქნება, რომ სოფლის ახალგაზრდობას ეცოდნენ, იყო ასეთი ბავშვი, რომ წავიდა სამშობლოს გულისთვის. მეორე კურსის სტუდენტმა ზაზა სირბილაძემ აფხაზეთის ომში წასვლა ამხანაგებთან ერთად ისე გადაწყვიტა, რომ ამის შესახებ მშობლებმა არაფერი იცოდნენ. ის ქვეყნის ერთიანობისთვის წელიწადზე მეტხანს იბრძოდა. შემდეგ კი ოჯახს მის შესახებ აღარაფერი სმენია. შვილს ბოლოს 1993 წლის სექტემბერში საკუთარი დაბადების დღის წინ დაეკონტაქტნენ. სატელეფონო საუბარში დედას სულ მალე სამშობლოში დაბრუნებას დაპირდა, რომელიც ამ დაპირების შესრულებას დღემდე ელოდება. ზაზა სირბილაძის ოჯახი უგზო-უკლოდ დაკარგული გმირის სტატუსთან ერთად მის სახელზე სხვადასხვა ჯილდოს ფლობს. ერთ-ერთი კი ვახტანგ გორგასლის სახელობისა. თორტიზელი გმირის დედისთვის ახალი ამბავი ემოციური აღმოჩნდა. აკაურები თუ გაიხსენებენ, ეს იმას ნიშნავს, რომ არ დაიკარგება. მათი შვილებიც ალბათ იკითხავენ ბინარის ზაზა სირბილაძე და ყველას ეცოდინება, რომ რაღაცა იყო ამ ქვეყნისთვის. მეტი არაფერი, მეტი რა უნდა იყოს. ზაზას დაბრუნებას დღევანდლამდე ველოდები კიდე, ვიქნებ რამე სასწაულია და სადმე არის. ზაზას არც სკოლაში გამოცხადება მიპოვნის და არც ამ კოჩის, უბრალოდ პატივის ცემა და რაღაცა განწყობის შექმნა ისეთი, რომ ვიღაცას ახსოვს. ზაზა სირბილაძის სახელი რომ კარგად ახსოვთ, ეს უკვე დაამტკიცა სოფელ თორტიზის მოსახლეობა. სწორედ მათ მოისურვეს, რომ მთავარი ქუჩა გმირის სახელობის გამხდარიყო. ოჯახთან შეთანხმებით ადგილობრივმა საკრებულომ განკარგულების პროექტი მოამზადა და გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოში შეიტანა, რომელიც დღევანდელ სხდომაზე განიხილეს და ერთხმად დაამტკიცეს. შევხვდით მოსახლეობას და მოსახლეობის სურვილი იყო, რომ ეს ყოფილიყო ზაზა სირბილაძის სახელი ამ ქუჩაზე. გამოვიდანეთ დღეს საკრებულოს ხდომაზე, საკრებულომ ერთხმად თქმა მივეცით და მიენიჭა ზაზა სირბილაძის სახელი. ზოგიერთი სოფლები არის დანომრილი ნომრების მიხედვით. პირველი ქუჩა, მეორე ქუჩა. ამიტომ, როდესაც ვთქვათ, ვინმე მოსახლეს ეძებენ, ძალიან ჭირს აი ამ მოსახლეს მოძებნა ქუჩების მიხედვით. ამიტომ ჩვენ დაყენებული ვართ ეს საკითხი დეპუტატებთან, დაყენებული ვართ საკითხი, რომ შემოიტანონ იმ ქუჩების სახელწოდებები, რომელიც სურს, რა თქმა უნდა, სოფელთა შეთანხმებით. შემდეგი ეტაპი შესაბამისი აბრების დამზადება, რასაც გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა უზრუნველყოფს. აბრების დამონტაჟების შემდეგ გმირი, რომელიც საკუთარ სოფელში ყველას ახსოვს, მათ მეხსიერებაში კიდევ ერთხელ გაცოცხლდება.